ეთანხმები თუ არა პრემიერს, რომ ქვეყანაში არსებული მდგომარეობა რეალურად ისეთი არ არის, როგორც ამას მედია წარმოაჩენს. სიმართლე რომ გითხრათ, არ ფლობ ინფორმაციას, ვერ ხვდები ახლა, რომ შეიძლება სწორი ის გააკეთა პრემიერმა, შეიძლება ისეც იყოს, მე არ ვიცი. არანაირი გადაცემა საინფორმაციოს, იმიტომ რომ ცოტა არ იყოს ისედაც რთული ცხოვრება გვაქვს და ეს საინფორმაციო გადაცემები უფრო გვირთულებენ ცხოვრებას ხოლმე და ამიტომ არ უყურებ ხოლმე და არ მაინტერესებს, რა ვიცი, ვერ გეტყვი. ყველაფერი არ უნდა იყოს ეგრე გაშუქებული. რატომ არ უნდა იყოს ეგრე? რატო და უფრო მეტ იმას იწვევს, აგრესიას იწვევს და მეტ იმას იწვევს ერთმანეთში. ესე იგი გამოდის რომ ეთანხმები პრემიერ-მინისტრს. ნაწილობრივ ეთანხმები. ნაწილობრივ გაწელილად აჩვენებს მედია ამ ყველაფერს, ნაწილობრივ არა. იმიტომ რომ გააჩნია თემას, რა თემასთან არის დაკავშირებული, იმის და მიხედვით. მედია ყველაფერს აჩუქებს, რაც ხდება ქვეყანაში. მედიის ორიენტაციას გააჩნია. ზოგი ტენდენციურად აჩუქებს, ზოგი ნორმალურად აჩუქებს. ზოგადად ეს პასუხია, ყველა ერთნაირად არ აჩუქებს. მე ვერ ვიტყვი, რომ მთლიანად მედია არის ტენდენციური, მაგრამ ნაწილი მედიისა არის აშკარა ტენდენციური. ყველაფერი ზუსტად რომ ეწოდოს მოსახლეობას, გაცილებით უკეთესი იქნება. მე მგონია, რომ უფრო არ არის იმდონეზე მიწოდებული მოსახლეობამდე ის, რაც სინამდვილეში კეთდება და ჩანს თითქოს უმოქმედობა. ამიტომ სასურველი იქნებოდა, რომ მეტი ყურადღებით უფრო მედია მიმუშაოს იმდონეზე, რომ აი დასაბუთებული საინტერესო ინფორმაცია, რაც 1000 პროექტები ხორციელდება და არ ჩანს, მივიდეს ჩემნაირ უბრალო ადამიანებამ. არაფერსაც არა ბუქებს, რატო აბუქებს ტელევიზია, არაფერს. რასაც ხალხი ლაპარაკობს, ის ყველაფერს მედია აშუქებს. კიდე ვერ აშუქებენ იმას, რაც მდგომარეობა არის ხალხში. ქვეყანაში. კიდე ცოტა კიდე აბუქებენ კი არა, პირიქით უფრო შეიძლება ის არის რა. მეტი უარეს მდგომარეობა. არ აშუქებენ თუ ვერ აშუქებენ, ვერ გეტყვით. პირიქით რბილად აჩვენებენ ყველაფერს, რაც მდგომარეობა ქვეყანაში არის.